შუადღემ მშვიდობის ეთერშია გადაცემა ჩვენი დრო ბორენაონიენთან ერთად თქვენ შეგიძლიათ რომ 1 საათის განმავლობაში დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 2388-105 ან სკაიპის მისამართზე ობიექტივი 2 და გამოხატოთ მოსაზრებები ან დასვათ შეკითხვები იმ თემასთან დაკავშირებით, რომელზეც ვისაუბრებთ გადაცემის განმავლობაში ჩვენს მიერ მოწვეულ სტუმრებთან ერთად. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში 2017-2018 წლებში გიორგი ტუმასიანი და ასევე საქართველოს ახალგაზრდობის მოქმედი წარმომადგენელი გაეროში ლიკა ტორიკაშვილი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლიკა, თქვენგან დავიწყებ საუბარს, ვინაიდან თქვენ ახლად არჩეული ახალგაზრდობის წარმომადგენელი ხართ გაეროში. საუბრის დასაწყისში მინდა რომ თქვენს ფუნქციაზე ისაუბროთ, დამეთანხმებით რომ ახალგაზრდობის წარმომადგენლობის პროგრამა გაეროს ერთ-ერთ წარმატებულ ინიციატივად ითვლება და კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროგრამა, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ და თქვენ რა ფუნქცია გაკისრიათ. გამარჯობა, ბორენა. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ორიადი სიტყვით მოგიყვებით ამ პროგრამის შესახებ. 1991 წლიდან ტარდება გენერალურმა მდივანმა და გაერომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ახალგაზრდებს აკისრიათ ძალიან დიდი როლი მშვიდობის და უშიშროების შენარჩუნებაში, ამიტომ გაერომ მოუწოდა წევრ ქვეყნებს, რომ დელეგაციების ოფიციალურ წევრებად აერჩიათ ახალგაზრდა წარმომადგენლებიც სხვადასხვა კონკურსების და ეტაპების გასვლის შემდგომ ირჩევა ერთი ახალგაზრდა წარმომადგენელი, რომელიც იღებს მონაწილეობას გაეროს სხდომებში და სიტყვით გამოდის გენერალური ასამბლეის პირველი კომიტეტის სხდომაზე. რამოდენიმე ფუნქცია აკისრია ამ ახალგაზრდა წარმომადგენელს. პირველ რიგში ეს არის უნდა იყოს დამაკავშირებელი რგოლი ახალგაზრდებსა და სამთავრობო პირებს შორის. ასევე ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფუნქცია არის გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების პოპულარიზაცია ქვეყანაში, ახალგაზრდებთან შეხვედრა, ახალგაზრდების პრობლემატიკის შესწავლა და შემდგომ ამ პრობლემებზე მუშაობა და ამ პრობლემის გაჟღერება სამთავრობო პირებთან შეხვედრების დროს. თქვენი შემართება როგორია? რას ფიქრობ, რამდენად წარმატებით განახორციელებ ყოველივე ამ ფუნქციას, რაც თქვენ ჩამოთვალეთ? რაც აუცილებლად პოზიტიურად უნდა ვიყო განწყობილი, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციაა და ძალიან სერიოზული. ახლახანს ჩამოვედი გაეროს 73 გენერალურ ასამბლეას დავესწარი გენერალურ დებატებს, მოვისმინეთ ჩვენი პრემიერის გამოსვლა გაეროში. სულ ახლახანს დაინიშნეთ ამ პოსტზე და როგორც იცი უკვე აქტიურად ხართ ჩართული. ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ გადაცემის განმავლობაში. იქამდე გიორგისაც მინდა რომ ვკითხო, გიორგი, თქვენ ეს გზა საკმაოდ წარმატებით განვლეთ, გარდა იმისა, რომ ქვეყნის წარმომადგენლობით ფუნქციას ახორციელებდით, თქვენ აქტიურად ასევე ახორციელებდით ახალგაზრდების პრობლემებთან დაკავშირებულ ღონისძიებებს. მე მაინტერესებს თქვენი მანდატის პირობებში, რამდენად საკმარისი აღმოჩნდა ერთი წელი იმისთვის, რომ თქვენი იდეები სრულყოფილად განგეხორციელებინეთ. ფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ერთი წლის განმავლობაში მაქსიმალურად გამოიყენოს ახალგაზრდობის წარმომადგენელმა ყველა ის რესურსი და შესაძლებლობა, რომელიც გააჩნია და სწორედ ამ ლოგიკით მეცადე წლის განმავლობაში განმეხორციელებინა ისეთი ღონისძიებები და აქტივობები, რომელიც ხელშეუწყობდა ჩვენი ახალგაზრდობის გაძლიერებას. ამ კუთხით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იგულისხმება აქტიური თანამშრომლობა შესაბამის რგოლებთან, იქნება ეს სამთავრობო, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციები. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ძალისხმევა დავხარჯეთ იმ კუთხით, რომ მოვამზადოთ და გავაუმჯობესოთ საკანონმდებლო ჩარჩო დღეს არსებული საქართველოში, როგორც ახალგაზრდული პოლიტიკის მიმართულებით, ასევე განათლების საკითხებთან დაკავშირებით, საპარლამენტო და სამთავრობო სამინისტროების გულისხმობს შესაბამის რგოლებთან თანამშრომლობის კუთხით, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს პროცესი გაგრძელდეს, ჩვენ გვაქვს რიგი სამომავლო, ასე ვთქვათ, გეგმა, რომელიც ჯერ ბოლომდე არ არის დასრულებული, მაგალითად ერთ-ერთი შეიძლება იყოს ეს არის ახალგაზრდული მუშაკის პროფესიის სპეციალობა და აღიარება საქართველოში, რომელიც შემდგომ შეიძლება დამკვიდრდეს მთელ ქვეყნის მასშტაბით და შევძლოთ ამის მეშვეობით ახალგაზრდების მომზადება სამომავლოდ და გადამზადება. ეს პროგრამის მიმართულებით ჩვენ მუშაობა დავიწყეთ, მაგრამ დღესდღეობით უკვე მოქმედ ახალგაზრდობის წარმომადგენლის პასუხისმგებლობა და ყველა სხვა რგოლის, რა თქმა უნდა, რომ ამ საკითხებზე აქტიური მუშაობა განაგრძონ, რაც რა თქმა უნდა მიმდინარეობს
ამჟამად ეს პროგრამა თქვენი ინიციატივით დაიწყეთ და უნდა გააგრძელოს ლიკამ, როგორც მივხვდი. დავაზუსტებ, რომ ამ კონკრეტულ პროგრამას ეს არის გლობალური ინიციატივა, საქართველოში რამდენიმე ძირითადი აქტორი უწევს ამას მხარდაჭერას, მათ შორის სამინისტროს შესაბამისი დეპარტამენტი, არასამთავრობო სექტორის, საერთაშორისო ორგანიზაციები და ახალგაზრდობის წარმომადგენელი როგორც მნიშვნელოვანი რგოლი ასევე ჩართულია ამ პროცესში. ანუ რეალურად საქმე გვაქვს იმასთან, რომ ახალგაზრდობის სფეროში საჭირო ინოვაციები და საჭირო კანონმდებლობის ჩარჩო ჩვენ შევძლოთ, რომ ძალისხმევა დავხარჯოთ, რათა ეს იქნას მიღებული. საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანია შედეგი, რომ ეს პრობლემები იქნას აღმოფხვრილი და ჩვენ ახალგაზრდებს გქონდეთ უკეთესი შესაძლებლობები. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ წლიდან წლამდე მდგრადად ეს პროცესი გრძელდებოდეს და ამიტომ ამ ძალისხმევის დახარჯვა მნიშვნელოვანია სწორედ თანმიმდევრულად რომ ხორციელებდეს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ სხვა პროგრამაზე და მიმართულებაზეა საუბარი, ჩვენ დავიწყეთ პირდაპირ დიალოგის ფორმატი ხელისუფლებასთან, რომელსაც ჰქვია დიალოგი მომავალთაობასთან, ერთ-ერთი ფორმატი, სადაც ასობით ახალგაზრდა ლიდერს აქვს საშუალება კითხვა დაუსვას პირისპირ სახელმწიფო მმართველ შესაბამის რგოლებს. რა თქმა უნდა, ეს ფორმატი რომ მეტი კომუნიკაციისთვის, რომ ახალგაზრდასა და სახელმწიფოს შორის იყოს უფრო მეტი ურთიერთობა, ამისთვის არის ეს პროგრამა, ხო? რა თქმა უნდა, ახალგაზრდებს, განსაკუთრებით იმ ლიდერ ახალგაზრდებს, ვინც აუცილებლად ჩაანაცვლებს დღევანდელ პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ ესტაბლიშმენტს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ დღესდღეობით უკვე ზეგავლენის შესაძლებლობა მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ქვეყანაში და სწორედ ამისთვის არის შექმნილი ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატი, რათა შევძლოთ ზეგავლენის გარდაქმნა იმ კუთხით, რომ ახალგაზრდებს პოზიტიური დინამიკა ჰქონდეთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ამისთვის პირისპირ დიალოგი, სადაც შეიძლება კრეატიული და საინტერესო იდეების განხილვა ქვეყნის განსავითარებლად, ამავდროულად აქტიური მუშაობა იმ პროცესში, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ეს არის ახალგაზრდული მოძრაობა შერიგებისთვის, რომელიც ახლა ძალიან აქტიურად გრძელდება უკვე მოქმედი ახალგაზრდობის წარმომადგენლის თავმჯდომარეობით, არის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის გაეროშიც განიხილავდით, როგორც ვიცი. რა თქმა უნდა. დიახ, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ ოდნავ მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებთ, იქამდე ლიკას მინდა რომ მოусმინო. ახალგაზრდობის წარმომადგენელი, როგორც გიორგი მათ აღნიშნა, სხვადასხვა დელეგატებთან ერთად ახორციელებს ახალგაზრდების პრობლემებთან დაკავშირებულ ღონისძიებებს. მე მაინტერესებს თქვენ რა გეგმები გექნებათ ამ თვალსაზრისით. მე როგორც ვიცი, როგორც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთი ღონისძიება იაშვილის კლინიკაში გამართეთ, სადაც ორივე თქვენგანი მონაწილეობდა და ჩვენ შეგვიძლია რომ ნახოთ ამ ღონისძიების მცირე ჩანაწერი და შემდეგ მოვისმინოთ თქვენი კომენტარები. ვთხოვ ტექნიკურ ჯგუფს რომ ვაჩვენოთ ეს ჩანაწერი. ჩვენ ნახეთ აქცია მოცეკვავე ექიმები იაშვილის კლინიკაში სახელწოდებით. მე მაინტერესებს როგორ მოახერხეთ თქვენ რომ სრულიად იაშვილის კლინიკა აცეკოთ და რა იყო ამ ღონისძიების მთავარი მიზანი და მიაღწიეთ თუ არა ამ მიზანს. როგორც ნახეთ, საკმაოდ ბედნიერი სახეები თარია, როგორც ექიმები, ბავშვები, მშობლები, ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მიზანიც ამ ღონისძიების. დიახ, ნამდვილად ეს იყო მიზანი. მე შემდგომ კიდევ ვისაუბრებ სამყაროს გაფერადებაზე და რას ნიშნავს ეს ჩემთვის. ზუსტად გაუფერადე სამყარო ერქვა იმ ორგანიზაციას, რომელიც ქართველ მეგობრებთან ერთად დავაარსე თბილისში 2012 წელს და ამიტომ სიმბოლურად გადავწყვეტე, რომ მანდატიც იმ ფერადი აქციით, ფერადი ღონისძიებით ანუ იმ საქმიანობას, რასაც ამ ორგანიზაციით აკეთებდით, მანდატის პირობებშიც განაგრძოთ. დიახ, ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ზუსტად ადამიანების ცხოვრების გაფერადება, გახალისება. და ეს არის ჩემი ასე ვთქვათ
დევიზი ცხოვრების და ამ მანდატის დროსაც აუცილებლად დიდ დროს დაუთმობ ზუსტად ამ საქმიანობას. მაგრამ ამავდროულად ხაზი მინდა გაუსვა, რომ ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, საუბრობს სპეციალური საჭიროებების მქონე ახალგაზრდებზე და იმაზე, რომ მათ ჭირდებათ გაძლიერება და სპეციალური მხარდაჭერა. და ზუსტად აი ამ ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტით ვაპირებ, რომ ვიხემძღვანელო ამ 1 წლის განმავლობაში და ამიტომაც გადავწყვეტე, რომ დავიწყო ჩემი მანდატი ზუსტად იმ ჯგუფთან მუშაობით, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება გაძლიერება და დახმარება. მით უმეტეს იაშვილის კლინიკაში არიან ახალგაზრდები, ბავშვებიც, ისინი არიან ჩვენი მომავალი, მათ ჭირდებათ ჩვენი მხარდაჭერა და გადავწყვეტე, რომ ეს იქნებოდა ძალიან კარგი სტარტი. მაგრამ ეს არის მხოლოდ დასაწყისი და მომავალში სხვა ჯგუფებთანაც ვაპირებ მუშაობას. ეს იყო პირველი ღონისძიება, რომელიც მანდატის პირობებში განახორციელდა. ეს იყო გაეროში გამგზავრებამდე ერთი მცირე ღონისძიება, რისით როც მქონდა სამწუხაროდ მანდატის შესახებ გვიან მაცნობეს, გვიან გავიგე, რომ მექნება ამის საშუალება და არ მქონდა დრო, რომ ჩამეტარებინა ეროვნული ტური. ეროვნული ტური არის შეხვედრები ახალგაზრდებთან მთელი საქართველოს მასშტაბით. სკოლებსა თუ უნივერსიტეტებში, მაღალმთიან რეგიონებში, სხვადასხვა ქალაქებში, სოფლებში, ზუსტად იმ მიზნით, რომ მათი ხმა მოვისმინო, მათი მოსაზრებები და გაუზიარო მათ გაეროს ხედვა და გაეროს პოლიტიკა. ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩემი შემდეგი ეროვნული ტურის დაგეგმვა და ახალგაზრდებთან შეხვედრა და მინდა რომ მოუწოდო იმ ახალგაზრდებს, რომლებიც უყურებენ ახლა ამ გადაცემას, რომ დამიკავშირდნენ Facebook-ის მეშვეობით გაეროს ახალგაზრდობის წარმომადგენელი არის ასეთი Facebook-ის გვერდი, მომწერონ ძალიან ბევრი ახალგაზრდა უკვე მიკავშირდება და მინდა რომ კიდევ უფრო მეტს შევეხმიანო და დავგეგმო ეს ეროვნული ტური. დიახ, მაყურებელი დაგვიკავშირდა, მოვისმინოთ მისი მოსაზრება და შემდეგ ავაგრძელებთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ძალიან დიდ ვოდის. გამარჯობა. არ ვაპირებ, თუმცა ახალგაზრდობის მომავალი ახლა გადაწყდება ცოტა ხანში საქართველოში და ორი ვიტყვი რა, ხო შეიძლება? დიახ, ძალიან მოკლედ გვიხარით სამწუხაროდ, სულად ისმის თქვენი ხმა. ის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ ხმები ვერ მიიღო, ეს არის ეკლესიის კურთხევა, რომ არ მიეცათ ხმა სალომე ზურაბიშვილისთვის და ან არც არჩევნებთან დაკავშირებით არ საუბრობთ, ქალბატონო, და თუ გექნებათ თქვენ თქვათ შეკითხვა ახალგაზრდების პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა, სიამოვნებით მოგისმენთ. სამწუხაროდ გაითიშა მაყურებელი და მე მაინტერესებს გიორგის შეფასებაც ლიკამ ისაუბრა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები. იაშვილის კლინიკაში თქვენც მიიღეთ მონაწილეობა ამ ღონისძიებაში და თქვენი შთაბეჭდილებები მინდა რომ გაგვიზიაროთ და რას ფიქრობ, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ამ კუთხით განაგრძოს ლიკამ, როგორც დაიწყო თქვათ მოღვაწეობა მანდატის პირობებში. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებზე და ბავშვებზე ყურადღების მიქცევა სწორედ იმ კუთხით, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ჯგუფი ჩვენთვის, განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ ახალგაზრდებზე, ვისაც აქვს დღეს კონკრეტული გამოწვევები ჯანმრთელობის მიმართულებით, შესაბამისად ჩვენთვის მომავალი თაობის წარმომადგენლებისთვის და ლიკა როგორც მოქმედი ახალგაზრდობის წარმომადგენელი, როგორც ამის ინიციატორი და ორგანიზატორი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძალისხმევა. მე ვფიქრობ, ემოციურად ეს ასევე ახსავსეა ნათელი წერტილებით და სხვადასხვა პოზიტიური შეფასებით, რადგანაც ეს ბავშვებთან ურთიერთობა ჩვენ უნდა ვგრძნობდეთ ჩვენ თავს სწორედ იმ ხალხის არამხოლოდ წარმომადგენლად, არამედ მათ მეგობრად, რადგანაც შენ თუ გაქვს სურვილი ჭეშმარიტად იმოქმედო შენი ქვეყნის ახალგაზრდობის სასარგებლოდ და მინდა მოგახსენოთ, რომ 1 წლის განმავლობაში ყველა დანარჩენი საქმის გადადება და შენი ამ დროის, რაც არის ყველაზე ძვირფას ხო ცხოვრებაში, მიძღვნა ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდებისთვის თავად პროცესი არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ აქ უნდა იყოს დიდი სიყვარული აი იმ ადამიანებისადმი, ვისაც შენ ემსახურები. განც მანდატის არსებობა ჩემი აზრით არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება, რომ შენ ემსახურო შენს ქვეყანას და საკმაოდ წარმატებულიც არის ჩვენს ქვეყანაში, წარმატებით ხორციელდება ეს მანდატის პირობებში, რაც შედის საერთოდ. მე მაინტერესებს თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ გაეროს სათავო ოფისში გენერალური ასამბლეის საკომიტეტო მოსმენებში იღებთ ბუნებრივია მონაწილეობას და სიტყვითაც გამოდიხართ. მე მაინტერესებს გარდა საკომიტეტო მოსმენებისა, რას განიხილავთ ძირითადად, ჯერ გიორგის მოусმენთ და შემდეგ ლიკასთან გადავალთ.
მრავალი გამოწვევა, მრავალი მიმართულებაა დღეს მსოფლიოში, რა კუთხითაც ჩვენ მუშაობთ გაეროში, მუშაობთ და წლიდან წლამდე ეს ვითარდება. Რა თქმა უნდა, წლევანდელ ასამბლეაზე იყო, ასე ვთქვათ, დამატებითი და სხვა ახალი მიმართულებები, თუმცა მე შემიძლია მოგახსენოთ შარშანდელ ასამბლეაზე ძირითადი საკვანძო მიმართულება, ეს არის ერთ-ერთი ახალგაზრდების გაძლიერება, ზოგადად, როგორც ინსტიტუტი, რადგან დღეს 1.8 მილიარდი ადამიანია ახალგაზრდა დედამიწაზე, რაც ყველაზე დიდი თაობა ახალგაზრდების კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში და შესაბამისად გაეროში გვაქვს ნამდვილად იმის რწმენა, რომ შეგვიძლია აი ამ ახალგაზრდების გაერთიანებით და განვითარებით გარდაქმნა დედამიწა იმისთვის, რომ სრულიად სხვა ტიპის პლანეტა ქონდეს 2030 წლისთვის, როდესაც გაეროს მდგრადი განვითარების მიზნები იქნება მიღწეული. ამავდროულად გვაქვს მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც არის ამ ახალგაზრდების მომზადება ხვალინდელ გამოწვევებზე, რომ იქნენ მზად პასუხი გასცენ. რაც გულისხმობთ აქ განათლებას და სამსახურს. რადგანაც როდესაც დღეს ჩვენი ახალგაზრდები სწავლობენ 40-50 წლის წინანდელი განათლების მოდელის მეშვეობით და ამის გამოყენება დაჭირდებათ 10-15 წელიწადში, როცა დაამთავრებენ სკოლას, ხო, ვინც პირველ კლასში მიდის, 12 წლის შემდგომ დაამთავრებს სკოლას, ანუ 2030 წელს. სრულიად სხვა ტიპის სამყარო დახვდებათ, სამყარო, სადაც 800 მილიონი სამუშაო ადგილი იქნება ავტომატიზირებული, მექანიკური და ავტომატური, ასე ვთქვათ, დანაყოფების მეშვეობით და შესაბამისად ადაპტირება დღევანდელ სამყაროზე, უნარჩვევებზე, ტექნოლოგიურ უნარჩვევებზე ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად გაეროში ფიქრობთ იმაზე, თუ როგორ გამავითაროთ ახალგაზრდობა ისე, რომ მზად იყოს ხვალინდელ გამოწვევებს უპასუხოს სწორედ იმ კუთხით, რომ ჩვენ შევძლოთ ლამაზად და მშვიდობიანად გარდაქმნათ. ანუ ესე ვთქვათ, შერიგების პოლიტიკის ირგვლივაც შეიძლება რომ ჩავთვალოთ ერთ-ერთი წინაპირობა იქნება იმისა, რომ ახალგაზრდებმა აწარმოონ შერიგების პოლიტიკა, რომელიც თქვენი ერთ-ერთი მიზანი არის, როგორც ვიცი. გლობალურად დღეს გაერო განიხილავს ახალგაზრდობას თავისი რეზოლუციით 2250 Youth Peace and Security, როგორც ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობას მშვიდობის დამყარების კუთხით. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კონფლიქტებზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა მსოფლიოსთვის და რა თქმა უნდა საქართველოსთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, ჩვენ ვხედავთ, რომ ახალგაზრდებს გააჩნიათ ყველაზე კარგი შესაძლებლობა სხვადასხვა საზოგადოების გაერთიანებისკენ. ნახეთ, დღეს ჩვენ და ჩვენს მოძმე აფხაზ ოვს ახალგაზრდობას არ აქვს გამოცდილება ერთმანეთთან კონფლიქტის, არ აქვს გამოცდილება ერთმანეთთან ნეგატიური გარკვეულწილში ურთიერთობის, მაგრამ პოზიტიურიც არ გვაქვს დღეს. და შესაბამისად ყველაზე მნიშვნელოვანია ანუ აქედან გამომდინარე. დიახ, შესაბამისად ყველაზე მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ერთმანეთთან დაკავშირებით, გაცნობით და ინფრასტრუქტურულ ხიდებთან ერთად ასეთ საზოგადოებებს შორის ხიდების მშენებლობის კუთხით ჩვენ დავინახავთ, რომ ამ მეშვეობით საქართველოში და სხვა ქვეყნებშიც შეგვიძლია ისე გავაკეთოთ, რომ ხვალ ზეგ და 2030 წლისთვის საბოლოოდ საზოგადოებები შევძლოთ გავაერთიანოთ იმისთვის, რომ დედამიწაზე დღეს ის კონფლიქტები, რომელიც არსებობს, გარდაქმნათ. პრაქტიკულად ერთ-ერთი ყველაზე დიდი წინააღმდეგობა იმ კუთხით გვაქვს, რომ დღესდღეობით 21 საუკუნეში ადამიანები აგრძელებენ ერთმანეთის წინააღმდეგ იარაღის გამოყენებას, რაც პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ არარაციონალური და არაცივილური მიდგომაა. შესაბამისად, ჩვენ უნდა გაეროში ამაზეც ვთანხმდებით, რომ შევძლოთ ახალგაზრდების მეშვეობით შევთანხმდეთ, რომ დიპლომატია არის ერთადერთი ხერხი ჩვენთვის საუბრის და მშვიდობა და ბედნიერება და კეთილდღეობა ყველა ადამიანისთვის თანაბრად მნიშვნელოვანია. ეხლა ეს ინიციატივა უშუალოდ თქვენს მიერ იქნა წამოყენებული თუ ერთობლივად განიხილავდით? რაც შეეხება კონკრეტულად ახალგაზრდული მოძრაობის შერიგებისთვის, რომელიც ჩვენ დავაფუძნეთ მანდატის ფარგლებში, ეს არის ჩემი ინიციატივა ჩვენს ახალგაზრდობასთან, ასობით და ათასობით ახალგაზრდასთან ერთად წლის განმავლობაში მუშაობის შედეგად ჩვენ შევთანხმდით, რომ ასეთ მოძრაობას დავიწყებთ და მე იურიდიულად ამ მოძრაობის დაფუძნებელი გახლავართ იმ კუთხით, რომ გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატის ფარგლებში დაფუძნდა ეს მოძრაობა ჩემი მანდატის დროს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველა დანარჩენ მანდატის შემდგომ აგრძელებს და დღესდღეობით ამ პროგრამის ამ მოძრაობის თავმჯდომარე გახლავთ მოქმედი ახალგაზრდობის წარმომადგენელი ქალბატონი ლიკა. დიახ, რომელიც იმყოფებოდა გაეროს გენერალური ასამბლეის საკომიტეტო სხდომაზე და ეს ინიციატივაც განიხილა. რა იყო თქვენი გამოსვლის მთავარი არსი და რაზე გაამახვილეთ ყურადღება?
გაეროში წყალ საკითხებთან დაკავშირებით დავამატებ კიდევ ერთ მნიშვნელოვან მოსაზრებას. დავესწარი გენერალური მდივნის ანტონიო გუტერეშის გამოსვლას მის ახალგაზრდობის დესპანთან ერთად ჯაიატმა ვიკრავანაიაკესთან და აქ გაჟღერდა ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი მოსაზრება, რომ არც ერთი ახალგაზრდა არ იბადება ტერორისტად, არავინ არ იბადება ტერორისტად. ტერორისტები ყალიბდებიან სხვადასხვა გარკვეული საზოგადოების მიერ გამოწვევების გამო. და ამიტომაც გიორგი მახსენე ეს რეზოლუცია Youth Peace and Security 2250 ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია და ამ კუთხით ძალიან მიხარია რომ ჩვენ ყავს ახალგაზრდობის წარმომადგენელი ეს რეგიონში ერთ-ერთი ქვეყანა ვართ ვისაც ყავს ახალგაზრდობის წარმომადგენელი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემ გამოსვლას რომ დაუბრუნდეთ, ჩემი გამოსვლაც აშღერებდა ამ მოსაზრებას, რომ ახალგაზრდები არ არიან მომავლის ლიდერები, ჩვენ არ ვართ ხვალინდელი დღის ლიდერები, ჩვენ უკვე დღეს ვართ ლიდერები და უკვე დღეს რა გადაწყვეტილებებსაც ვიღებთ, რასაც ვაკეთებთ. რა мотивაციებით ვცხოვრობთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უკეთესი სამყაროს შესაქმნელად მე ჩემს გამოსვლაში ვისაუბრე საერთაშორისო გამოცდილებაზე რომელიც მაქვს გაუფერადი სამყარო Paint the World-ის ფარგლებში ეს ორგანიზაცია რომელიც დაარსდა თბილისში საქართველოში გახდა საერთაშორისო ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ სხვადასხვა ქვეყნებში აიტაცა ეს იდეა ფერადი სამყაროს შექმნის იდეა და მე პირადად გავემგზავრე ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ფილიპინები, ინდონეზია, მალაიზია, სამხრეთი აფრიკა, მოზამბიკი, სვაზილენდი, ევროპის სხვადასხვა ქვეყნები. და იმის გამო რომ მე შევხვდი ამდენ საინტერესო ახალგაზრდას, მე გამოვიტანე ესეთი დასკვნა, რომ პრობლემატიკა და ახალგაზრდული პრობლემები არის ძალიან ერთნაირი ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებით უფრო ვრცლად ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბროთ, თუმცა ამ ნაწილის დრო ამოიწურა ახალი ამბების დროა ეთერში და შემდეგ გიბრუნდებით დაგველოდეთ დროებით. მე-15 საუკუნის მიწურულს თურქმა მეცნიერმა და საზოგადო მოღვაწემ ქემალ ფაშაზადემ დაწერა ოსმალთა სახელმწიფოს ისტორია. სადაც კითხულობთ, რომ სულთანი ბაიეზიდი დიდი ჯარით მოდგომია საქართველოს, მოხიბლულა სულმელოვანი ხავით, აყვავებული მთავარით, მრავალი ნაკადულით, მაგრამ ამასთან ძალზედ შეძრწუნებულა აქ მცხოვრები ხალხით, ანუ ქართველებით, რომლებიც თურმე ყოფილან ალბედიანი, დაცემულნი, სოდვილნი, ბოროტმოქმედნი, აუგის ჩამდენი და პირშვანი ურჯულონი, რომლებიც ჯერაც არ იყვნენ დაბეგრილები და ვალდებული ეხადათ ჯიზია, ხარაჯი, საბაჟო საქონელი. სულთანმა ჯარს უბრძანა და ჯარმა საქართველოს ქალაქები ააოხრა და გაანიავა. ქართულ ციხე კოშკებს შემოესივნენ, ზარბაზნებით დაანგრიეს, ისრების წვიმის ღრუბლები დაუყენებიათ და აურაცხელი ხალხი დაუხოციათ. მოსახლეობის საცხოვრებლები გაძარცვეს და მათი სახლები ჭოტრთა და ყვალთა სადგომებად აქციეს და მათ სულებში ტანჯვის ცეცხლი და შიში დაანთქეს. სიხარულით გვიყვება ამას ქემალ ფაშაზადე. საერთო სახალხო მოძრაობა, მუსლიმანი და ქრისტიანი ძმები საქართველოს ერთიანობის დასაცავად. მედია კავშირი, ობიექტივი, სიმართლე ყოველთვის, ყველგან, ყველაფერზე. აუცილებლად უნდა გასამართლეს, რაცმად გააკეთეს. ხალხი დაუპეს და უნდა მოითხოვოთ სულ ყველამ, რომ გასამართლეს ყველა. გასამართლეს რეჟიმი გვერდში დაუდგენ რადიო ალიანსს მოწოდებას. ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. რა თქმა უნდა, ვეთანხმები მე ამ რეზოლუციას და ასევე მხარსს გიჭერთ. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ამ რეზოლუციას ვეთანხმები, აუცილებლად ყველა უნდა მოაწეროს ხელი და სწორედაც არის ეს რეზოლუცია. დაისაჯოს დამნაშავე.
მნიშვნელობა არ აქვს იქნება. დამნაშავე აუცილებლად უნდა დაისაჯოს. ვეთანხმებ პატრიოტთა ალიანსის სამგადაწყვეტილებას ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. სამართალმა უნდა ერთხელ პური ჭამოს ნამდვილად. სამართლიანობის საღდენო ძალიან მნიშვნელოვანია. სხვანაირად სახელმწიფო ვერ აშენდება. ნამდვილად უნდა დაისაჯოს დამნაშავეები. ვინც დამნაშავეა, ყველა უნდა დაისაჯოს. ხელი მოვაწერე და ვეთანხმებ იმას, რომ გამოიძიო რას დანაშაული ჩაედინო ნაციონალურ მოძრაობამ და დასაჯონ. ხელი მოვაწერეთ რეზოლუციის ტექსტს. დაგვიკავშირდით ტელეფონის შემდეგ ნომრებზე. დილის 9 საათიდან საღამოს 10 საათამდე. 555 312 512 599 318 643 571 075 225. არასწორი მოლოდინი, თვით დაჯერებულობა და საკუთარ თავში ჭაკეტვა. ეს იმ მიზეზების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც ქართული ოცნების წარმომადგენლები არჩევნების შედეგებს უკავშირებენ. როგორც პარტიის გენერალურმა მდივანმა კახიკალაძემ განაცხადა, მათი გუნდის მთავარი შეცდომა საკუთარ თავში ჩაკეტვა და ზედმეტი მოლოდინები აღმოჩნდა. თბილისის მერმა დღეს სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მათი პარტია ყველაფერს გააკეთებს, რათა შეცდომები გამოასწოროს და საზოგადოებასთან კომუნიკაცია უფრო მაღალ დონეზე აიყვანოს. რაც მთავარია ამ არჩევნებით ხალხმა გამოგვიგზავნა შეტყობინება. რისის შეგრძნება გარკვეულწილად ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს ჰქონდა, რომ ქვეყანაში ბევრი რამე შესაძლებელია. შესაძლებელია სწრაფად, ეფექტურად და თითოეული მოქალაქის ინტერესის გათვალისწინებით. სამწუხაროდ, როგორც ყველა ხელისუფლებას, ჩვენს ძალაუფლების კონცენტრაციამ შეიძლება ითქვას გადაჭარბებული თვითდაჯერებულობა შეუგმათა და შესაბამისად მთელ რიგ შემთხვევებში არ ხდებოდა ადეკვატური უკავშირი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ამის შედეგი იყო ის, რომ მხოლოდ შიდა კვლევების მონაცემებს ვეყნობოდით, რამაც კიდევ უფრო შეასუსტა განწყობების აღქმამ, თუმცა ყველა ჯანსაღი პოლიტიკური ორგანიზაციისთვის მსგავსი გამოფხიზლება ახალი და ეფექტური რეაგირების სწრაფი ცვლილებების დასაბამია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბექანა ცვლიშვილი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს აფასებს. მისი განცხადებით, მმართველ გუნდ სალომე ზურაბიშვილის მიმართ სათანადო მხარდაჭერა არ გამოუხატავს. სოციალ-დემოკრატების წევრი აღნიშნავს, რომ გუშინდელი არჩევნების შედეგი ეკონომიკურ სოციალურ პოლიტიკაზე, ასევე კოჰაბიტაციაში ღრმად შესწავლაზეა პასუხი. პარლამენტის წევრის განცხადებით, ქართულმა ოცნებამ თავის ტრადიციული ამორჩეველი დაკარგა. ხალხმა გადაუწყვეტეთ სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერა თავიდან. ეს იყო ძალიან ისეთი თავიდან თითქოს მხარდაჭერა, მაგრამ ეს მხარდაჭერა არ იყო გამაგრებული რაღაცა ომახიანი, თქვათ, ესე იგი, განწყობებით, მამაღალი განცხადებებით, არამედ ეს იყო გარკვეული თვალსაზრისით ხალხმა მხარდაჭერა, ხო? რამაც შესაბამისად ამორჩეველს ძალიან დიდი როლი ითამაშა. დღეს ხალხმა ქართულ ოცნებას პასუხი დასცა არა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ კოაბიტაციაში ძალიან ღრმად შევედით, პირდაპირებით და არამედ დასცა იმისთვის, რისთვისაც მან უპირველეს ყოვლისა წითელი ბარათი აჩვენა ნაციონალურ მოძრაობას, ეს იყო უმუშევრობა და სიღარიბე. არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით ექსპერტ ზალან ჯაფარიძემ და დემურ გიორხელიძემ პრესკონფერენცია გამართეს. მათი განმარტებით შედეგი მოულოდნელი არავისთვის იყო. ქართული ოცნების მიერ დაშვებულმა ტაქტიკურმა შეცდომებმა ეს შედეგი გამოიღო. ექსპერტების აზრით ამ მომრჩეველმა ერთგვარი გაფრთხილება მისცა ქართულ ოცნებას, რომელმაც სალომე ზურაბიშვილის საპრეზიდენტო კანდიდატად არჩევისას თავიდანვე სტრატეგიული შეცდომა დაუშვა. ამით ამორჩეველმა ფაქტიურად ქართულ ოცნებას შეიძლება ასე ვთქვათ, მისცა ერთგვარი გაფრთხილება, რომ ის პოლიტიკა, რასაც ის ატარებდა და ატარებს ქვეყანაში, მისთვის არის ან საერთოდ მიუღებელი, ან ისურვებდა ამ პოლიტიკის გამოსწორებას. გარდა ამისა, ამ შედეგის დადგომაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა წინასაარჩევნო პერიოდში ქართული ოცნების მიერ დაშვებულმა ჩემს აზრით სრულიად აუხსნელმა
სტრატეგიულმა და ტაქტიკურმა შესწორება. ხელისუფლება მას შემდეგ რაც მოვიდა, აბსოლუტურად არასწორი მიმართულებით აგრძელებს თავის საქმიანობას, მან დაივიწყა ის, თუ რის ტალღაზე მოვიდა. რატომ მოიყვანა ქართველმა ხალხმა ეს ხელისუფლება და მეორე დღიდანვე ფაქტიურად სახელისუფლებო ვერტიკალი აიგო არა ინსტიტუტებზე, არამედ ვიღაც პროკურატურის, ვიღაცის წარმომადგენლებზე და ასე შემდეგ. ეს იყო მცდარი დასაწყისივე. დილის 5 საათზე დაასრულა მუშაობა ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიამ. 124 საარჩევნო უბნის შედეგების მიხედვით ოპოზიციური გაერთიანება ძალა ერთობაშიას პრეზიდენტობის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე ლიდერობს. მას ხმა 29585-მა ამორჩეველმა მისცა, რაც საერთო რაოდენობის 46.98% შეადგენს, ხოლო დამოუკიდებელმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა 18058 ხმა მიიღო, რაც 28.67%-ია. საოლქო კომისიაში ამ დროისთვის 38 საჩივარია შესული. ისინი პროცედურული ხასიათისაა და კომისია მათ განხილვას ხვალ დაიწყებს. 65,000-ზე მეტმა ამორჩეველმა მიიღო ამ არჩევნებში მონაწილეობა. ეს მაღალი მაჩვენებელია 2012 წლის შემდეგ პირველად დაფიქსირდა ესეთი მაღალი მაჩვენებელი. თავისთავად ცხადია, შედეგების შესაბამისი დადგა წინარე ბატონი გრიგოლ ვაშაძე, შემდეგ გახლავთ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. ძირითადად ეს ორი მნიშვნელოვანი კანდიდატი გახლავთ. საჩივარებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ მიღებულია 38 საჩივარი, რომელიც დაწერა როგორც პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლმა, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებმა. თბილისის საქალაქო სასამართლომ სანდრო გირგვლიანის საქმეზე და ახალაია 7 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. ის დამნაშავეცნეს ვამე ხაბულაშვილისა და კახა დაბრუნდაშვილის ეპიზოდზეც და 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. საუბარია 2005 წელს გატაცებულ ვამე ხაბულაშვილსა და კახა დაბრუნდაშვილზე, რომელთა საქმეები გირგვლიანის ეპიზოდთან გააერთიანეს. გამოძიების ინფორმაციით, პირადი შურისძიების მოტივით მითითებული პირები ოქროყანის სასაფლაოზე პირადად ახალაიამ გაიტაცა. იგი სასამართლომ დამნაშავეცნო უფლებამოსილების გადამეტებაში უკანონოდ თავისუფლების აღკვეთასა და ადამიანის ღირსების შემლახავ დამამცირებელ მდგომარეობაში ჩაყენების გამო ახალაია სანდრო გირგვლიანის, ლევან ბუხაიძის, კახა დაბრუნდაშვილისა და ვამე ხაბულაშვილის ეპიზოდზე საბოლოო 7 წლითა და 6 თვის ვადით პატიმრობა განესაზღვრა. 1 წლითა და 6 თვით ჩამოერთვა სახელმწიფო სამსახურში მუშაობის უფლება. სასამართლომ სრულად გაიზიარა სახელმწიფო ბრალდების პოზიცია და დავით ახალაიას მიმართ დაადგინა გამამხონებელი განაჩენი ბრალდებული დამნაშავეთი იქნა ცნობილი მის მიმართ ბრალა შერაცხული 7 ქმედების ჩადენაში აღნიშნული განაჩენი სახელმწიფო ბრალდებისთვის სრულად მისაღებია და იგი ბუნებრივია არ ჩვენს მხრიდან არ დაეფინდებარება გასაჩივრებას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ გადაცემას. ჩვენი დრო და გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში ლიკა ტორიკაშვილი, ასევე საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში 2017-2018 წლებში გიორგი ტუმასიანი. ჩვენ საუბრობდით გაეროს გენერალური ასამბლეის საკომიტეტო სხდომებზე თქვენს მიერ წარდგენილ ინიციატივებთან დაკავშირებით და მე მინდა რომ დაასრულო ლიკა მოსაზრება და შემდეგ გადავიდეთ ორგანიზაციასთან დაკავშირებით სასაუბროთ. დიახ, იმას ვამბობდი, რომ ჩემს გამოსვლაში პირველ კომიტეტზე ხაზი გაუსვი
ქართულ ორგანიზაციას, საქართველოში დაარსებულ ორგანიზაციას, რომელიც მცირე დროის განმავლობაში გახდა საერთაშორისო და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ახალგაზრდები ჩაერთვნენ ამ მოძრაობაში. მე ვისაუბრე ჩემს გამოცდილებაზე ამ ახალგაზრდებთან ურთიერთობის სხვადასხვა ქვეყნებში, მსოფლიოს 4 კონტინენტზე. და გამოსვლაში გაეროში თქვი ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა რელიგიები, სხვადასხვა კანის ფერი, შეიძლება სხვადასხვა სოციალური სტატუსი, ჩვენ ყველანი ვართ ერთნი, ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენი პლანეტა არის ყველასთვის ერთი და ერთნაირი და ამიტომ მიუხედავად ყველა აი ამ დაპირისპირებისა, რაც არის მსოფლიოში, უნდა გავერთიანდეთ და ჩვენ ერთნი ვართ. ანუ გზავნილი მთავარი მესიჯი ამ გამოსვლის იყო ეს. ეს პირველი გამოსვლა იყო თან. დიახ, ასევე ვისაუბრე ზუსტად აი ეს SDG 16, რომელიც არის მშვიდობა, ჩვენი ქვეყნის წარმატებაზე ამ მდგრადი განვითარების მიზანთან დაკავშირებით, ვახსენე ნაბიჯი მომავლისკენ, A Step Towards Better Future, შერიგების სამინისტროს ერთ-ერთი ინიციატივა და ასევე ვახსენე წინა წარმომადგენლის მიერ დაარსებული Youth Movement for Reconciliation, ახალგაზრდული მოძრაობა შერიგებისთვის, რომლის გაძლიერებასაც ვაპირებ და გაგრძელებას ამ კუთხით მუშაობის. ეს ინიციატივები თქვენ განმოდიოდა უშუალოდ, თუ გიორგიც გეხმარებოდათ, როდესაც პირველი წარდგენა იყო თქვენი, როგორც ვიცი, გაეროში. იცით, წინა ინტერვიუს დროსაც თქვი ეს და კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, ძალიან მადლობელი ვარ გიორგისთვის, იმიტომ რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, რომ წინა წარმომადგენელი რჩევებს აძლევს აკვალიანებს და ეხმარება მოქმედ წარმომადგენელს. გიორგისთან შევხვდი, ჩვენ გავისაუბრეთ მის მიერ ჩატარებულ პროექტებზე და მე გადავწყვიტე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ეს მდგრადობა და გიორგის კარგად დაწყებული საქმე გავაგრძელო მე და ჩემს მიერ ვინც იქნება იმენაც, ანუ ეს ძალიან მე როგორც ვიცი ეს ინიციატივა გიორგიმ წამოიწყო რომ დაგეხმაროთ თქვენ იყოს ჩართული აქტიურად და აქტიურადაც არის ჩართული მე მინდა რომ ამ ინიციატივის შესახებ გითხრათ თქვენ რამდენად არიშურებთ ძალისხმევას იმისთვის რომ თქვენს მიერ დაწყებული საქმე ღირსეულად გააგრძელოს ლიკამ და შემდეგ ლიკამაც ასევე ღირსეულად განაგრძოს თქვენი ინიციატივა ბორენა იმისთვის რომ ახალგაზრდობის წარმომადგენლის ეს ერთწლიანი პერიოდი რომელიც დამეთანხმებით რომ საკმაოდ ცოტა დრო არის იმისთვის რომ გაერკვიო ბოლომდე საქმეში ამავდროულად აქტიურად ჩაერთო ამ პროცესებში იმისთვის რომ ეს პროცესი იყოს არა შეჯიბრი ერთი წლის განმავლობაში ერთი წლის დარტყმა ასე ვთქვათ აი ამ პროცესზე არამედ მარათონის პრინციპით ანუ როდესაც ყოველი შემდგომი წარმომადგენელი უფრო ძლიერი უფრო მეტი შესაძლებლობით, უფრო მეტი ცოდნით რესურსით არის ახსავსე, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ცოდნა გარდადიოდეს, ასე ვთქვათ, ყოველი წარმომადგენლისგან შემდგომისთვის და მხარდაჭერა იყოს არა ერთჯერადი, არამედ ზოგადად მთელი წლის განმავლობაში, რათა შევძლოთ რომ უფრო ძლიერი ახალგაზრდობის წარმომადგენლები ყავდეს სამომავლოდ, რაც თავისთავად ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდობის ინტერესებს პასუხობს, თავისთავად არის შინაარსში ის, რასაც ეწევა ახალგაზრდობის წარმომადგენელი თავისი ამ ერთი წლის განმავლობაში, ანუ ფუნდამენტური მხარდაჭერა ახალგაზრდობის და ამიტომ ვიფიქრე და გადავწყვიტე რომ ასეთი მიდგომით ჩვენ შეგვიძლია უკეთესი გავხადოთ ჩვენი მანდატიც, შესაბამისად ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდული პოლიტიკაც და რა თქმა უნდა ეს იქნება სარგებელი ყველა აქტორისთვის, ყველა ჩართული პირისთვის ის რომ ჩვენ გქონდეს მდგრადობა და წლიდან წლამდე ჩვენი წარმომადგენლები ერთმანეთს ეხმარებოდნენ, გვერდში დაუდგნენ ყველა იმ გამოწვევაში, ყველა იმ საჭირო ტექნიკურ თუ იურიდიულ დეტალში, ყველა აქტივობაში, რომელიც იქნება დაგეგმილი, რადგანაც საქმე ძალიან ბევრია, ახალგაზრდობის წარმომადგენელი კი ერთი ადამიანია, რომელიც ამას აკეთებს უსაწყიდლოდ ამას აკეთებს ჰონორარის გარეშე, შესაბამისად ჩუქნის და უძღვნის თავის დროს ჩვენ საზოგადოებას, ამისთვის მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებაც გვერდში დაუდგეს ამ ერთ ადამიანს, ვინც არ უნდა იყოს ის, იმისთვის რომ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები დაიდოს ამ მანდატის მეშვეობით, რაც ჩვენი ყველას მიზანი უნდა იყოს. დიახ, თქვენ აღნიშნეთ რომ ძალიან მცირე დროა, ერთი წელი იმისთვის რომ ყველა ის იდეა
ღონისძიებები განახორციელოთ, რაც მნიშვნელოვანი იქნება ამ მანდატის გასაძლიერებლად. მე მინდა რომ თქვენ შეაჯამოთ თქვენი მანდატის პირობებში ყოფნის პერიოდი, თქვენს მიერ განხორციელებული პროექტები, ღონისძიებები, იდეები, რომელს გამოყოფდით თქვენ განსაკუთრებით უფრო მნიშვნელოვნად და რას ფიქრობთ თქვენ არ გქონიათ ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მანდატის პერიოდი უფრო ხანგრძლივი ყოფილიყო, მაგალითად, არა ერთწლიანი და ყოფილიყო 2 წელი მაგალითად ამისთვის. ხომ არ გქონიათ ამის შესახებ თქვენი ინიციატივა, რომ ეს ასე მომხდარიყო? მოგახსენებთ, პირველ რიგში ჩემს ინიციატივებსაც შეხებდა უკვე ვისაუბრე ახალგაზრდულ მოძრაობაში შერიგებისთვის, უკვე ვისაუბრე დიალოგი მომავალთაობასთან პლატფორმაზე, ჩვენ 1 წლის განმავლობაში 20,000 ახალგაზრდას პირისპირ შევხვდი მთელი ქვეყნის მასშტაბით, პრაქტიკულად ყველა რეგიონი მაქვს მოვლილი, დაწყებული მაღალმთიანი რეგიონებიდან თუნდაც სოფელი უშხული, ეთნიკური უმცირესობით კომპაქტურად დასახლებული რეგიონები, საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლები, ასე ვთქვათ, ურბანული ცენტრები, საუნივერსიტეტო სივრცეებში მრავალი შეხვედრა ჰქონდა, ისევე როგორც 10-ობით სკოლაში ლექციები, ჩვენ გავატარეთ კამპანია მდგრადი განვითარების მიზნების პოპულარიზაციის კუთხით, მივახციეთ იმას, რომ ახალგაზრდობის წარმომადგენელი უკვე არის ჩართული ხელისუფლების დონეზე და პარლამენტს გულისხმობს სამინისტროებს, საკრებულოს დონეზე მიმდინარე ახალგაზრდულ განხილვებში პრაქტიკულად ყველა ღონისძიებაზე ახალგაზრდობის წარმომადგენელი არის ერთ-ერთი გამოსვლელი, რაც არის სერიოზული მიღწევა, რადგანაც ნელ-ნელა ახალგაზრდობის თუმცა რეგიონებში რა ვითარება იყო, რამდენად აქტიურად არიან რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდები ჩართულები ყველა იმ მნიშვნელოვან პროცესებში, რასაც თქვენ აღნიშნეთ. ჩვენ გავაკეთეთ კონკრეტული დღის წესრიგი, რომლის მეშვეობითაც ვესტუმრეთ ძალიან ბევრ რეგიონს. პრაქტიკულად ყველა ჩვენი ღონისძიება იყო ქალაქების გარეთ, რადგან ქალაქებში იცით, რომ უფრო მეტი შესაძლებლობაა, ბუნებრივია. შესაბამისად, ყველა იმ რეგიონში, სადაც ჩავატარეთ შეხვედრები, გვაქვს შექმნილი ახალგაზრდული ჯგუფები, კონკრეტული საინიციატივო, ვინც აქტიურად აგრძელებს საქმიანობას. ამავდროულად გვაქვს შექმნილი ონლაინ პლატფორმა ქსელი ჩაერთე შენც, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდების გაერთიანებას ამ ძალისხმევის მიმართულებით ერთობლივი. ჩვენ გვაქვს და გქონდა კონკრეტული შედეგები, როდესაც ახალგაზრდები თავად იწყებენ ინიციატივებს რეგიონებში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ვეხმარებით ახალგაზრდებს. ერთ-ერთი პრინციპი, რაც ჩემი აზრით ძალიან ფასეულია, ის რომ ახალგაზრდობის წარმომადგენელი მუდმივ კომუნიკაციაზე და კონტაქტზეა, ხელმისაწვდომია ახალგაზრდებისთვის საჯაროდ ნებისმიერ შეუძლია დაუკავშირდეს და მე მიხარია გულწრფელად, რომ ჩვენი მოქმედი ახალგაზრდობის წარმომადგენელიც ამ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ მიმართულებას აკეთებს. დროის ხანგრძლივობას 1 წელი არ არის საკმარისი, ამაზე შევთანხმდით. 1 წელი თავისთავად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბოლომდე გაერკვე ახალგაზრდულ დეტალებში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, ხალხი ამას სწავლობს, სხვადასხვა პიროვნებები სწავლობენ წლების განმავლობაში. ასევე არ არის ბოლომდე საკმარისი ეს დრო იმისთვის, რომ ის აქტივობები ამოწურო, რომელიც ალბათ დაგეგმავა ამ წლის განმავლობაში, მაგრამ მე მინდა მკვეთრად და მკაფიოდ განვაცხადო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მანდატის პერიოდი დარჩეს უცვლელი, რადგანაც ამ 1 წლის განმავლობაში მე მაქსიმუმი ჩემი ენერგიის და შესაძლებლობების დავხარჯე ამ მიმართულებით და უაღრესად მნიშვნელოვანს მივიჩნევ ის, რომ როგორც კი ეს პერიოდი გავიდა, თუ ამ ადამიანს ისედაც ჯერა ამ თემების შემდგომაც გააგრძელებს ამ საქმიანობას, მაგრამ აუცილებლად უნდა დაუთმოს ადგილი ახალ წარმომადგენელს, რადგანაც ახალი ადამიანი ნიშნავს ახალი ენერგიით ადამიანის მოსვლას, ახალ ხედვებს, ახალ იდეებს და რა თქმა უნდა სიახლე არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით, ამიტომ ჩემი მიდგომა არის, ჩემი ხედვა არის, რომ ეს 1 წელი, რომელიც მანდატის ფლობელს გააჩნია, უნდა გამოიყენოს ბოლომდე, რამდენადაც შეძლებს, მაგრამ ის თუ რაღაცა თუ ვერ მოახერხა ამის განხორციელება, შეუძლია შემდგომ უკვე ახალ წარმომადგენელს დაეხმაროს, გვერდში დაუდგეს, მაგრამ აუცილებლად გააგრძელებს ახალი წარმომადგენელი. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ეს გარდასვლის პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან 1 წლის განმავლობაში ადამიანი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია თუ ინტენსიურად მუშაობს, იღლება და ახალი ხედვით, ახალი იდეებით, ახალი მიდგომებით ადამიანის მოსვლა ამ პოზიციაზე არის სასარგებლო თავად პოზიციისთვის. ჩვენ უნდა ვიფიქროთ ზოგად ინტერესებზე, სახელმწიფოს ინტერესებზე და არა დაუშვათ იმ კონკრეტული ადამიანის ხედვაზე. შესაბამისად, მანდატი როგორც სახელმწიფოს ინსტრუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განვითარდეს. და თქვენ რას ფიქრობთ, ლიკა რამდენად სრულყოფილად შეძლებს, რომ ყოველივე ეს განაგრძოს?
იქედან გამომდინარე თუ რა გამოცდილება გააჩნია ლიკას წარსულში, მისი საქმიანობა გლობალურ ასპექტებზე, ასევე რა თქმა უნდა ის პირველი ნაბიჯები, რომელიც უკვე გადაიდგა ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატის ფარგლებში, რომელთაგან უაღრესად მნიშვნელოვანია როგორც გაეროში გამოსვლა, რომელიც ჩემი შეფასებით არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და ჩვენ გავაწლები ალბათ, როდესაც ჩვენ საზოგადოება მიუბრუნდება კიდევ ამ გზავნილს, რადგანაც ის ზოგად საკაცობრიობო ასეულობებს შეიცავს და ის რომ საქართველოსთან სწორედ ასეთი პოზიცია გაჟღერდა მთელ მსოფლიოს მასშტაბით ჩვენი ქვეყნის რეპუტაციასაც რა თქმა უნდა ამაღლებს და უწყობს ხელს. ამავდროულად ის ღონისძიებები, გვერდითი საიდ ივენთები, გვერდითი ღონისძიებები, რომელიც გაიმართა გაეროში და სხვა შეხვედრები, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯებია. ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ჩემი მანდატის დროს, მოვიწვიეთ გაეროს გენერალური მდივნის დესპანი ახალგაზრდობის საკითხებში ჯაეტმა ვიკრამანაიაკე წელს უკვე ახალ წარმომადგენელს ლიკას ჰქონდა კომუნიკაცია ამ მიმართულებით და ამაზე ალბათ დეტალურად მოგახსენებ ცოტა რჩება დიახ გადაცემის დასრულებამდე და მინდა რომ მოვასწროთ ამასთან დაკავშირებითაც საუბარი, ასევე ორგანიზაციასთან დაკავშირებით და სამომავლო გეგმებზეც საბოლოოდ რომ შევაჯამოთ. ლიკა, თქვენ დაარსეთ ახალგაზრდული ორგანიზაცია, როგორც უკვე აღნიშნეთ, გაუფერდეთ სამყარო სახელწოდებით. მე მინდა რომ ამ ორგანიზაციის შესახებ ვისაუბროთ, როდის დაარსდა და რა მიზანს ემსახურებოდა, თუმცა ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი ამის შესახებ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. გთხოვთ გავუშვათ. I think the color is the energy. When you were sad, you wear dark colors. When you were happy, you wear bright colors. Flowers change colors. Nature changes colors. Day and night. Everything is based on colors. We need colors. I think that's what the world needs. I believe that all big things start from something really, really small. We want to encourage you to unite through charity. From 10 people, we expanded to 50, then to 100, and then to 1,000. We want to tell the youth that you can help change the world by doing little things such as charity. We decided to make a movement and call it Paint the World. Whoever's listening right now, no matter how old you are, everyone is invited. This movement is for everyone, regardless of race, religion, socioeconomic standing, everyone. It is so good to know that we have this group of young people who dreams to bring happiness to the world. We're painting the world. We're bringing colors to the people who need those colors. დიახ, ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, როგორც აღნიშნეთ, ვნახეთ მოკლე სიუჟეტი თქვენი ორგანიზაციის შესახებ და გისმენთ ლიკა, მინდა რომ გითხრათ, თუ რამდენი ხანია რაც დაარსეთ თქვენი ორგანიზაცია და დაარსებიდან დღემდე რა ეტაპები განვლეთ განვითარებისთვის და რა იყო მთავარი მიზანი ამ ორგანიზაციის? მთავარი მიზანი რა იყო? მგონი ამით დავიწყებ თქვენს კითხვაზე. პასუხის გაცემას გიორგის კითხეთ არის თუ არა ერთი წელი საკმარისი იმისთვის რომ იყო ახალგაზრდობის წარმომადგენელი და იმუშაო ახალგაზრდებთან. ერთი წელი საკმარისი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაც შინაგანი ენერგია და ეს ადამიანები თვლიან, რომ მთელი ცხოვრება შეუძლიათ რომ იმუშაონ ამ საკითხებზე და არ გაჩერდნენ. მე მჯერა ასეთი ადამიანების და ძალიან მიხარია რომ ჩემს ცხოვრებაში, ჩემი ცხოვრების გზის განმავლობაში ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი გავიცანი. მეც ასეთი ადამიანი ვარ და მე ვთვლი რომ ამ ერთი წლით არ შემოიფარგლება ჩემი მანდატი არ დაიწყო აგვისტოში და არც მრთავდება შემდეგი წლის ივნისში. 14 წლის ასაკში უკვე გრძნობდი რომ ჩვენს სამყაროში არის ბევრი პრობლემა
და მინდოდა რომ ჩემი ასე ვთქვათ ინოვაციური გზები მეყონა იმისთვის რომ ეს პრობლემები გადამეჭრა ჩემს მეგობრებთან ერთად. ზუსტად ეს იყო მიზეზი გაუფერედა სამყაროს დაარსების. ვამჩნევდით ახალგაზრდები რომ ჩვენს ქვეყანაში არის ფერების ნაკლებობა, არის პოზიტივის ნაკლებობა, ბედნიერების ნაკლებობა. ძალიან რთულია ვიმსჯელოთ იმაზე რა არის ბედნიერება და რამდენად ბედნიერები არიან ადამიანები, მაგრამ როცა უყურებ ვიდეოებში YouTube-ზე თუნდაც სიტუაციებს თქვენ რასახის პროექტებს ახორციელებდით იმისთვის რომ აი პოზიტივის ნაკლებობა როგორც აღნიშნეთ ჩვენს ქვეყანაში მასიურად არის განსაკუთრებით ახალგაზრდებში თქვენ რასახის პროექტი განახორციელებთ თუნდაც ერთ-ერთი ღონისძიების შესახებ რომ გითხრათ რომელიც ამ თვალსაზრისით წარმატებული აღმოჩნდა. გაუფერედა სამყაროს მთავარი იდეა იყო ახალგაზრდების, სკოლის მოსწავლეების, სტუდენტების გაერთიანება, ვოლონტიერიზმის მოხალისეობის იდეით. ძალიან ბევრი დაწესებულებაა ჩვენს ქვეყანაში, სადაც არავინ არ მიდის, სადაც ადამიანებს სჭირდებათ ელემენტარული ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და ეს არ აქვთ. მე ვსაუბრობ სხვადასხვა საავადმყოფოებზე, ზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლებზე, ცენტრებზე, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების საუბრობ მოხუცებულთა სახლებზე, ანუ არის ძალიან ბევრი დაწესებულება, სადაც უფრო მეტმა ადამიანმა რომ მიაროს და გამოიჩინოს ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, იქნება უკეთესი და ზუსტად ამას ვემსახურებოდით ჩვენ. ეს იყო მოძრაობა, ახალგაზრდული, შემდგომ გადაიზარდა უკვე ორგანიზაცია, შემდგომ გაგვიცნო მაყურებელმაც, იმიტომ რომ ერთი სიუჟეტი იყო ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებით. და შემდგომ როცა გავემგზავრე ატლანტის კოლეჯში სასწავლებლად და გავიცანი ახალგაზრდები მთელი მსოფლიოდან, მათ მოეწონათ ძალიან ეს იდეა და გადავწყვეტეთ რომ სხვადასხვა ქვეყანაში ჩავიტანდით ამ მოძრაობას და ორგანიზაციას. ამ იდეებს როგორც ვიცი ახლა გეგმავთ თქვენი მანდატის პირობებშიც განახორციელოთ. ერთი წელი უნდა იყოთ ამ პოსტზე თქვენ და მე მაინტერესებს უახლოესი გეგმები, უახლოესი ღონისძიება, რომელსაც განახორციელებთ. 2 წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე და გიორგის გეგმებიც მინდა რომ მოვისმინოთ. პირველი და ყველაზე მთავარი იქნება ეროვნული ტურის ჩატარება და ახალგაზრდებთან შეხვედრები და ამიტომ კიდევ ერთხელ მოვუწოდებ ახალგაზრდებს რომ დამიკავშირდნენ. მე პირადადაც მაქვს კონტაქტები, ვიცი სად უნდა ჩავიდე, ვის უნდა შევხვდე, მაგრამ რაც უფრო მეტი ადამიანი დამიკავშირდება, მით უკეთესი და ამიტომ მეგობრებო, ახალგაზრდებო, დამიკავშირდით და დიდი სიამოვნებით შევხვდები ყველას. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. გიორგი, თქვენ რა გეგმები გაქვთ კარიერული წინსვლისთვის, მას შემდეგ რაც თქვენ არ დაგეკისრებათ მანდატის ფუნქცია? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია რომ კარიერა იყოს ის ჰობი, რასაც ჩვენ ვეწევით და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი, რასაც წლის განმავლობაში ვაკეთებდი, რასაც ვაკეთებდი მანამდე, რასაც გავაკეთებ მომავალში, არის ის, რაც არის შენი ჰობი და სინამდვილეში კარიერა არის მეორე ხარისხოვანი თავად პროცესია. ჰობის კუთხით, რა თქმა უნდა და ხედვის კუთხით ადამიანს რასაც უყვარს რისკეთებაც არის ის, რომ დღეს ჩვენ საზოგადოებაში მკვეთრად გვჭირდება გაეროს მრადი განვითარების მიზნების მიმართულებით აქტიური მუშაობა და მშვიდობის ფონდი, რომელიც 2013 წლიდან დავაფუძნე და ფუნქციონირებს ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს ადამიანის უფლებები, იქნება ეს წარმომადგენლობის გაზრდა და პრობლემის მოგვარება მოქალაქეების, იქნება ეს შერიგების მიმართულებით აქტიურობები და მდგრადი განვითარების მიმართულებით სხვადასხვა ხედვა, ეს გავაერთიანოთ ჩვენ ეს მდგრადი განვითარების მიზნები და სწორედ ამ მიმართულებით მშვიდობის ფონდი გააგრძელებს ძალიან აქტიურ მუშაობას, რომელიც გუნდიც უკვე წლების განმავლობაში ფუნქციონირებს და მე ეხლა ვფიქრობ, რომ უფრო აქტიურად მხარი დაუჭირო ამ ჩვენს წამოწყებას. ასევე მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება დღეს იცით რომ ჩვენს რეგიონში გეოპოლიტიკურად აქტიური პროცესები მიმდინარეობს და ამისთვის დიპლომატიის კავკასიური აკადემია, რომლის დამფუძნებელი გახლავართ, ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია უფრო გავაძლიეროთ, რათა ჩრდილოეთ კავკასიის, სამხრეთ კავკასიის და ზოგადად ფართო რეგიონის პროცესების, გეოპოლიტიკური პროცესების ანალიზი მოვაწყოთ. ეს სულ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა რომ გისურვოთ ამ ინიციატივების განხორციელებაში. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ საქართველოს ახალგაზრდობის მოქმედი წარმომადგენელი გაეროში ლიკა ტორიკაშვილი, ასევე საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში 2017-2018 წლებში გიორგი ტუმასიანი. მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, მადლობა მაყურებელს რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო გადაცემა ჩვენი დრო. მე კი მისი წამყვანი ბორენა ონიანი ვარ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.